ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და სააგენტო აწარმოებს საქართველოში, განაგრძობს გრანტების გაცემას. Micro და მცირე მეწარმეობის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მონაწილეობის მიღება შეუძლია საქართველოს ნებისმიერ სრულწლოვან მოქალაქეს, რომელსაც სურს დაიწყოს ახალი ან განავითაროს არსებული ბიზნესი, როგორც ქვეყნის სხვადასხვა რეგიონში, ასევე თბილისში. Განაცხადის შესავსება დაწვიეთ ვებგვერდს grantsenterprise.gr, რომლიდანაც სარეგისტრაციო ფორმულზე გადახვალთ. Განაცხადის რეგისტრაციისთვის პირველ რიგში უნდა შეიყვანოთ 11 ნიშნა პირადი ნომერი და დაბადების წელი. ველში ტელეფონის ნომერი, ჩაწერეთ თქვენი მობილური ტელეფონის ნომერი, რომელზეც მოგივათ SMS ვერიფიკაციის კოდი. ველში ელფოსტა, ჩაწერეთ თქვენი აქტიური ელექტრონული ფოსტის მისამართი. Შეიყვანეთ პაროლი და გაიმეორეთ ის. Გაეცანეთ პროგრამის პირობებს და თანხმობის შემთხვევაში დააჭირეთ ღილაკს რეგისტრაცია. Გამოგიჩნდებათ ფანჯარა, სადაც უნდა მოახდინოთ მომხმარებლის ვერიფიკაცია. ვერიფიკაციისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ მობილურზე SMS-ის სახით გამოგზავნილი დროებითი კოდი. Ალტერნატიულად, ასევე გაქვთ საშუალება ვერიფიკაციისთვის გამოიყენოთ ელფოსტაზე მიღებული ფმული. Თუ 30 წუთის განმავლობაში ფმული ვერ მიიღეთ, გადაამოწმეთ სპამის განყოფილება. Ვერიფიკაციის გავლის შემდეგ მოხვდებით პირად კაბინეტში, სადაც გამოგიჩნდებათ თქვენი პირადი მონაცემები, ვიდეო ტრენინგების მოდული და კონკურსები. Მას შემდეგ, რაც გადახვალთ კონკურსების მოდულზე, გამოგიჩნდებათ 2022 და 2023 წლის რაუნდები. Იმ შემთხვევაში, თუ თქვენ მონაწილეობას იღებდით 2022 წლის კონკურსში, მიკროგრანტების პროგრამა 2022-ზე დაკლიკების შემდეგ დაინახავთ გამოგზავნილ ბიზნეს იდეის და ბიზნეს გეგმის განაცხადს. Ხოლო მიმდინარე კონკურსში განაცხადის შესავსებად უნდა დააჭიროთ მიკროგრანტების პროგრამა 2023-ს და შემდგომ დააკლიკოთ შესაბამის ღილაკს. Ამის შემდეგ თქვენ გაგეხსნებათ ბიზნეს იდეის სარეგისტრაციო ფორმა. Თხოვთ გაითვალისწინეთ, რომ სავალდებულოა განაცხადის ფორმის თითოეული ველის შევსება. Წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ შეძლებთ მის დასაბმითებას, გამოგზავნას. თავდაპირველად უნდა შეავსოთ ბიზნესის განხორციელების ადგილი, რეგიონის, მუნიციპალიტეტის, სტატუსის და დასახელების არჩევა შეგიძლიათ შესაბამის უჯრაზე დაკლიკებით, ან თქვენთვის სასურველი კონკრეტული დასახელების ჩაწერით. Მაგალითისთვის ავირჩიოთ გურიის რეგიონი, ლანჩხუთის მუნიციპალიტეტი, სტატუსში სოფელი და დასახლებაში ჩავწეროთ ზემო ჩუხუთი. Დეტალურ მისამართში კი არჩევის გარეშე პირდაპირ ხელით ვუთითებთ კონკრეტულ დასახელებას. ამ შემთხვევაში მაგალითად კალანდაძის ქუჩა ნომერი 12. ბიზნესის განხორციელების ადგილის გარდა უნდა შეავსოთ განმცხადებლის ფაქტობრივი საცხოვრებელი მისამართი რეგიონის, ქუჩის, კორპუსისა და ბინის ნომრის მითითებით. ასეთის არსებობის შემთხვევაში პირობითად ჩავწეროთ თბილისი, ჭავჭავაძის ქუჩა ნომერი 8, კორპუსი 14, ბინა 27. შემდეგ აუცილებლად მონიშნეთ გრანტის მოპოვება გსურთ ახალი ბიზნესის დასაწყებად თუ არსებული ბიზნესის გაფართოებისთვის. მომდევნო ველების მეშვეობით უკვე იწყებთ ბიზნეს იდეის ჩამოყალიბებას. გთხოვთ გაითვალისწინეთ, რომ განაცხადის შევსებისას უნდა გამოიყენოთ მხოლოდ ქართული სიმბოლოები. Თავარი იდეის ტექსტურ ველში მაქსიმუმ 1500 სიმბოლოს გამოყენებით მოგვიყევით თქვენი ბიზნეს იდეის შესახებ. Მოკლე აღწერა უნდა მოიცავდეს ინფორმაციას ბიზნესის საწყისი კაპიტალის შესახებ, ასეთის არსებობის შემთხვევაში, ასევე ბიზნესის დასაწყებად მობილიზებულ თანხას. ამაში არ იგულისხმება თანამონაწილეობისთვის საჭირო თანხა ან ბიზნესის ოპერირებისთვის მფლობელობაში არსებულ უძრავ-მოძრავ ქონებას, საჭირო ინვენტარს და ასე შემდეგ. Გარდა ამისა, ამავე ველში მიუთითეთ ინფორმაცია წარმოების ან და სერვისების სახეობის შესახებ. აღნიშნეთ თქვენი ბიზნესის უპირატესობა და ინოვაციურობა ასეთის არსებობის შემთხვევაში. შემდეგ ველში, რომლის სახელია განცხადებლის მიერ მოთხოვნილი გრანტის თანხა, მიუთითეთ პროექტის განხორციელებისთვის მოთხოვნილი გრანტის თანხა. Grantis maximaluri odenoba programis beneficiarze განისაზღვრება 30000 ლარით. Momdevno velchi ganzxadeblis mien motkhomnili grantis tankhit shesadzeni aktivebi. Maksimum 500 simbolos gamoqenebit. Aghzeret biznesis funktsionirebistvis saqiro qvela is aktivi, romlis shedzenas dagegmili gaqt motkhomnili grantis tankhit.
შემდგომ უჯრაზე დაკლიკებით უნდა აერჩიოთ მოთხოვნილი გრანტის თანხის გახარჯვის სავარაუდო პერიოდი კვირა. Შემდეგ უნდა შეავსოთ თანამონაწილეობის თანხის ველი. Თანამონაწილეობის თანხა წარმოადგენს პროგრამით გათვალისწინებულ მინიმალურ თანხას, რომელსაც აპლიკანტი დაფინანსების მოპოვების შემთხვევაში საკუთარი რესურსით დახარჯავს. Თქვით გაითვალისწინოთ, რომ ახალი ბენეფიციარისთვის თანამონაწილეობის თანხა უნდა შეადგენდეს გრანტის თანხის მინიმუმ 20%, მაღალმთიან რეგიონში მინიმუმ 10%, ხოლო არსებული ბენეფიციარისთვის გრანტის თანხის მინიმუმ 50%, ხოლო მაღალმთიან რეგიონში მინიმუმ 25%. Თქვით გაითვალისწინეთ, რომ არსებულ ბენეფიციარად მიიჩნევა ამავე პროგრამის 2015-2018 წლების ფარგლებში არაუმეტეს ერთხელ დაფინანსებული ამხანაგობის წევრი თითოეული ფიზიკური პირი, ინდივიდუალური მეწარმე. შესაბამისად ის ბენეფიციარები, ვისაც მინიმუმ ორჯერ ან მეტჯერ აქვს მიღებული გრანტი წინა წლის კონკურსებში, ვერ შეძლებენ პროგრამაში მონაწილეობას. ასევე იზღუდება 2020 და 2022 წლის კონკურსის ფარგლებში დაფინანსებული ბენეფიციარების მონაწილეობაც. Მომდევნო თანამონაწილეობის თანხის შესაძენი აქტივების ფელში, რომელშიც შეგიძლიათ გამოიყენოთ მაქსიმუმ 500 სიმბოლო, აღწერეთ ბიზნესის ფუნქციონირებისათვის საჭირო ყველა ის აქტივი, შესასრულებელი სამუშაო, რომლის შეძენა შესრულება დაგეგმილია თანამონაწილეობის თანხით, ანუ პირადი რესურსით. შემდგომ კვლავ უჯრაზე დაკლიკებით უნდა მიუთითოთ თანამონაწილეობის თანხის გახარჯვის სავარაუდო პერიოდი კვირა. Momdevno Velshi Samizne Bazari maximum 750 simbolos gamoqenebit detalurad aghzeret saduna gankhortsieldes produktsiis realizatsia an servisis mitsodeba da vin ikneba misi potentsiuri momkhmarebeli. Shemdeg savaraudo shemosavlebis velshi maximum 750 simbolos gamoqenebit miutitet biznes ideis gankhortsielebis shemtkhovashi grantis tankhis gakharjvidan pirveli shemosavlis miqebis savaraudo tarighi და საქმიანობის შედეგად დაგეგმილი სავარაუდო წლიური შემოსავლის ჯამური ოდენობა ლარებში, სეზონურობის გათვალისწინებით. ასევე აღწერეთ თითოეული პროდუქტის რეალიზაციიდან ან მომსახურებიდან მისაღების სავარაუდო შემოსავალი. მომდევნო ველში, განცხადებლის გამოცდილება და ფუნქცია მოვალეობები, მაქსიმუმ 750 სიმბოლოს გამოყენებით, აღწერეთ უნარები, თქვენი კვალიფიკაცია და პრაქტიკული გამოცდილება. Მიუთითეთ რა იქნება თქვენი უშუალო ფუნქცია მოვალეობა ბიზნესის განხორციელების პროცესში. თუ გსურთ განაცხადის ეტაპობრივად შევსება, საიტის ფუნქციონალი გაძლევთ საშუალებას, შეინახოთ ნაწილობრივ შევსებული განაცხადი და განაგრძოთ მისი შევსება თქვენთვის ხელსაყრელ დროს. ხოლო იმ შემთხვევაში თუ დაასრულეთ განაცხადის შევსება, დააჭირეთ ღილაკს განაცხადის გაგზავნა. Თქვით გაითვალისწინეთ, რომ განაცხადის გაგზავნის შემდგომ თქვენ ვეღარ შეძლებთ მასში ცვლილების შეტანას. განაცხადის გაგზავნის შემდეგ დაბრუნდებით პირად კაბინეტში, სადაც შეძლებთ ნახოთ თქვენს მიერ გამოგზავნილი ბიზნეს იდეა. მას შემდეგ, რაც გამოგზავნით განაცხადს, იწყება ბიზნეს იდეების შეფასების პროცესი, რომლის დასრულებისთანავე შერჩეულ აპლიკანტს ჩაუტარდება ტრენინგი ბიზნეს გეგმის შედგენისთვის. Momdevno etapi biznes gegmis shepasebas gulisxmobs, romlis tsarmatebit gavlis shemtkhovashi khteba sabolo gamarjvebulebis gamovlena da grantis mopoveba. Gisurebt tsarmatebas. Programis shesakheb damatebiti informatsiistvis etsviet webgvets enterprise.gov.gr an dagvikavshirdit khelkhasse 1525.